წარმოგიდგენთ ქართულ სამეცნიერო ციფრულ რეპოზიტორიუმში ავტორის პროფილის შექმნის და განთავსების მოკლე ვიდეო გზამკვლევს. თუ თქვენ უკვე ხართ რეგისტრირებული მომხმარებელი, შედით თქვენი ელფოსტის მისამართით და პაროლით. ხოლო ახალ მომხმარებლად რეგისტრაციის შემთხვევაში შექმნით რეპოზიტორიუმში თქვენი ანგარიში. რეგისტრაციის ღილაკიდან შეიყვანეთ თქვენი ელფოსტა და დაადასტურეთ ინფორმაცია რეგისტრაციის შესაბამისი ღილაკით. დაელოდეთ რეპოზიტორიუმის ადმინისტრატორის დასტურს ელექტრონულ ფოსტაზე. შეიყვანეთ თქვენი იუზერი, პაროლი და დაიწყეთ ავტორის სამეცნიერო პროფილის შექმნა. თავდაპირველად საძიებო ველში ჩაწერეთ ავტორის გვარი და დაელოდეთ მოცემულ შედეგებს. შედეგების ნახვა შესაძლებელია მარტივად, ელემენტის ტიპის ფილტრით, ავტორის ველის ამორჩევით. სასურველი პროფილის მოძიების შემთხვევაში ატვირთეთ მხოლოდ ნაშრომები შესაბამისი სექციებიდან. ამ ყოველივეს დაწვრილებით განვიხილავთ მეორე ვიდეოში. ხოლო სასურველი პროფილის არარსებობის შემთხვევაში დაიწყეთ მისი შექმნა. მენიუს ზედა ზოლში დააჭირეთ საზოგადოებებისა და კოლექციების განყოფილებას და სამეცნიერო ინფორმაციის ჩამოსაშლელი მენიუს ზოლიდან გადადით ავტორების გვერდზე. მარცხნივ გამოწეული მენიუს ზოლში ახალი გამოჩნდება პლუს ნიშანი, საიდანაც ამოირჩიეთ ელემენტი. გამოტანილი ფანჯრის შემოთავაზებული ვერსიებიდან ამოირჩიეთ პირველივე სამეცნიერო ინფორმაცია, ავტორები და გახსნილ ფანჯარაში შეიტანეთ ავტორის სამეცნიერო პროფილის შესაქმნელად შემდეგი მონაცემები. ავტორის გვარი, მძიმე სახელი, ინგლისურ და ქართულ ენებზე. იქვე გვერდით ენის ველში მიუთითეთ რა ენაზე შეგაქვთ ინფორმაცია. შეიტანეთ დაბადების თარიღი, შემდეგ ძირითადი სამუშაო თანამდებობა, სამუშაო ადგილი, რომელიც გამოჩნდება ავტორის ძირითად გვერდზე. გაითვალისწინეთ, რომ ავტორის ნაშრომიც შესაბამისად მომავალში ამავე ორგანიზაციის გვერდზე იქნება ასახული. გაითვალისწინეთ, რომ ორგანიზაციები შემოთავაზებული, ჩამოშლილი ვერსიებიდან ზუსტი სახელწოდებით აირჩიოთ, შემდგომში რეპოზიტორიუმში ცდომილებების თავიდან აცილების მიზნით. ჩაწერეთ ავტორის იმეილი და გახსენით გვერდზე გასაღები, რათა ეს ინფორმაცია გახდეს ხილული ძირითად გვერდზე. შეავსეთ შემდგომში ავტორის კვლევის ინტერესები. ცალ-ცალკე, როგორც ქართულად, ასევე ინგლისურად. და აქაც მიუთითეთ შესაბამისი ენა. ამოირჩიეთ ავტორის სამეცნიერო კვლევის სფერო შემოთავაზებული ვერსიებიდან და დაამატეთ ისიც. შეავსეთ ავტორის სამეცნიერო ID პროფილები ასეთების არსებობის შემთხვევაში. Google Scholar ID შეიყვანეთ ბოლო, იუზერის მერე არსებული სიმბოლოები. ORC ID შეიყვანეთ ლინკის ბოლოს კვლევრის მაიდენტიფიცირებელი ციფრები. Scopus Author ID შეიყვანეთ ლინკის ბოლოს ავტორის მაიდენტიფიცირებელი ციფრები. Researcher ID შეიყვანეთ Web of Science-ზე ლინკის ბოლოს ავტორის მაიდენტიფიცირებელი სიმბოლოები და ციფრები. Academia Edu ID შეიყვანეთ ლინკის ბოლოს ავტორის მაიდენტიფიცირებელი სახელი და გვარი. ResearchGate შეიყვანეთ ლინკის ბოლოს ავტორის მაიდენტიფიცირებელი სახელი და გვარი. გაითვალისწინეთ, ნებისმიერი შევსებული ველის წაშლა და შეცვლა ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი მარტივად ნაგვის ყუთზე ხელის დაჭერით.
შემდეგ შეიტანეთ ავტორის მიმდინარე და წინა სამუშაო პოზიციები შესაბამისი სამუშაო ადგილებით ქართულ და ინგლისურ ენებზე. იქვე შეავსეთ დაწყებისა და დასრულების თარიღები. უმჯობესია შესაძლოა დაიწყოთ ამჟამინდელი მიმდინარე სამსახურიდან და გააგრძელოთ დაღმავალი იერარქიით. გაითვალისწინეთ, რომ ორგანიზაციები შემოთავაზებული ჩამოშლილი ვერსიებიდან სწორად იქნას არჩეული შემდგომში ცდომილებების თავიდან აცილების მიზნით. შეიტანეთ განათლების შესახებ ინფორმაცია მისი პროფესიისა და შესაბამისი უნივერსიტეტების ველში, ისევ ორივე, ინგლისურ და ქართულ ენებზე. იქვე შეავსეთ დაწყების და დასრულების თარიღები. აქაც უმჯობესია შევსება დაიწყოთ იერარქიით, ამჟამინდელიდან და გააგრძელოთ დაღმავალით. აქაც გაითვალისწინეთ ორგანიზაციების არჩევის სიზუსტე. შეიტანეთ ქვეყანა, ავტორის კვალიფიკაციის კურსების შესახებ ინფორმაცია, ასეთი არსებობის შემთხვევაში, ენები, რომელზეც ავტორი ახორციელებს კვლევას, მუშაობას, ატვირთეთ ფოტო, პროფილისთვის მიეცით დასტური, ლიცენზიის ნიშნულს, შეინახეთ ინფორმაცია და დააჭირეთ ღილაკს დეპოზიტი. რითაც საბოლოოდ ადასტურებთ, რომ თანახმა ხართ თქვენს მიერ შევსებული ავტორის პროფილი გამოტანილი იქნას ღია წვდომაში. შევსებული პროფილი გამოჩნდება My Displays ნაწილში. ამის შემდეგ თქვენ ინფორმაციის მთავარი გვერდიდან უნდა გადახვიდეთ ადმინისტრირების ნაწილში და ზედა ზოლში გახსნათ მეტამონაცემების ფანჯარა. ყურადღება მიაქციეთ ენების ნაწილს და თუ სადმე არ არის ასახული შესაბამისი სიმბოლოები K, N, აუცილებლად ასახეთ იგი, განსაკუთრებით სხვადასხვა ენაზე შეტანილი მასალის შემთხვევაში. დააჭირეთ დამახსოვრების ღილაკს და დაბრუნდით უკან. ამის შემდეგ უკვე თქვენი შეტანილი ინფორმაცია წარმატებით აისახება ორივე ენაზე. ავტორის შექმნის ნაწილი უკვე დასრულებულად შეგვიძლია მივიჩნიოთ და თქვენ უკვე შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ატვირთოთ თქვენი ნაშრომი და დაამატოთ ნაშრომის PDF ფაილი.